გამარჯობათ, მე ვარ ანა რობაკიძე, ჟურნალისტიკაზე ვწავლობ და ჩემთვის ერთ-ერთი სერიოზული პრობლემაა ახალგაზრდების გადინება რაიონიდან. ფიქრობ, რომ ეს პრობლემა საკმაოდ სერიოზულია, რადგან უკვე სკოლა დამთავრებული ახალგაზრდები დიდ ქალაქებში მიდიან და უკან აღარ ბრუნდებიან. ფიქრობ, რომ ეს პრობლემა პირველ რიგში გამოწვეულია იმით, რომ რაიონში ახალგაზრდებს არ აქვთ შესაბამისი დაინტერესება, ვერ ერთობიან, არ არის ასევე მათთვის პერსპექტივა განვითარების და ამიტომ სადაც უკეთეს ადგილს პოულობენ, იქ რჩებიან. ამ პრობლემის ერთ-ერთი გადასაჭრის გზა არის უფრო მეტი გასართობი და უფრო მეტი ისეთი რაღაც, რითაც ახალგაზრდები დაინტერესებიან და ისე უკან დაბრუნდებიან და მინდა ვთხოვო და მიმართო იმ ადამიანებს, ვისაც ეს პრობლემა უშუალოდ ეხებათ, რომ იფიქრონ ამ პრობლემაზე და იპოვნონ ის გზები და ის საშუალებები, რითაც შეიძლება ეს ახალგაზრდები უკან დაბრუნდნენ.